მინდა დღევანდელი დღე მიულოცო სრულიად საქართველოს. დღეს იწყება ახალი სასწავლო წელი და როგორც იცით, განათლებას, ერის განათლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თავისი ქვეყნის წინსვლისთვის. ამიტომაც ეს დღე არის ძალიან ლამაზი და კარგი დღე. მინდა მიულოცო პედაგოგებს, მინდა მიულოცო მშობლებს, მინდა მიულოცო განსაკუთრებით იმ ნორჩ ადამიანებს, რომლებმაც დღეს პირველად შეაღიეს სკოლის კარები. ასევე ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რაოდენ დუხჭირ ცხოვრებას გადის ჩვენი მოსახლეობა დღეისათვის. ამიტომ ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ ღრმად, რომ 2013 წლიდან არც ერთი მოსწავლის მშობელს არ ექნება ის პრობლემა, როგორ შეუძინონ სასკოლო ინვენტარები, როგორ შეიძინონ წიგნები თავიანთი შვილებისათვის. ჩვენ 2012 წლიდან ვიწყებთ სრულიად ახალ ცხოვრებას, სრულიად ახალ საქართველოში დავიბადებით. ამიტომ პედაგოგების მიმართაც პასუხისმგებლობა არის ძალიან მაღალი. მე მინდა ვთხოვო პირველ რიგში დავადასტურო ჩემი ღრმა პატივისცემა პედაგოგების მიმართ და ვთხოვო ყველას, რომ გავაკეთოთ ხალხო სწორი არჩევანი. ნუ მივიღებთ მონაწილეობა სააკაშვილის მიერ მოფიქრებულ გაყალბების მექანიზმებში და გავაკეთოთ ის არჩევანი, რა არჩევანი ჭირდება დღეს ჩვენ ქვეყანას, ჭირდება თქვენ შვილებს და ჭირდება ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობას.